Ლევანი არის ხურავას კონფლიქტში ისეთი დაზარალი მსხვერპლი, რომელიც ამ კონფლიქტთან არაფერი შეხება არ ქონია. ის არის აი მართლა მსხვერპლი. ეს ჩვენთვისაც დიდი ტრაგედია. მითუმეტეს კომენტარებიდან გამომდინარე და ტელევიზია რასაც აშუქებს იქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი ხორავას ტრაგედია იღებს შოუს სახელს. კატეგორიული წინა მითუმეტეს პოლიტიკური შოუს სახელს. კატეგორიული წინა აღმდეგი ვარ ჩემი შვილის ამ შოუში მონაწილეობის. ნახავთ ამბობს ექსპერტი, რომ ლევან დადუნაშვილის აუსკულის არეში მიხვდნენ ული ჯილდობა პარცაფის არეში და პლუს ორივე ხელის მტევანზე აქვს იგივე ალბათ იგივე დანით ან სხვა დანით ჯილდობები მიყენებული, რომელიც მე პირადად საფუძვლიან ეჭვს მიჩენს იმაში, რომ ლევან დადუნაშვილიც არამარტო ერთი არალეთ არის მოგვიშვილის ისეთი კოლექციი თავს ჯილდობები მიყენებული, შეუძლებელია რომ ორ პიროვნებას მიეღენები ეს ჯილდობები. სამწუხაროა ის ფაქტიც, რომ ჩემიშვილი და ლევან დადუნაშვილი ნამდვილად ისე აღმოჩნდნენ, რომ პოლიტიკური ელფერი თითქოს და ჩაითრია ამათი საქმე პოლიტიკურმა ელფერმა. სვიათ კუპრავა არ მოქმედებდა ამ საქმეში პოლიტიკის გამო. ეს იყო ანუ ჩემიშვილიდან განჩენში ჩემიშვილის ინტერესებიდან გამომდინარე, რომ გამოკვეთილიყო და ობიექტურად ყოფილიყო გამოძიებული ყველაფერი. სამწუხაროდ თვითონაძლებენ პროკურატურა პლუს მეჯდა სუბელიანი პლუს ბორის გაგუბაო პოლიტიკურ ელფერს ამ საქმეს ყველაფერს. მიხეილ კალანდიამ რამოდენიმე ჯერ შეცვალა ჩვენება, გამძიებაში მას სამი სხვადასხვა ჩვენება აქვს მიცემული. ასევე სასამართლოში ფიცის ქვეშ მან ორჯერ შეცვალა ჩვენება და მისცა აბსოლუტურად ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენებები. რა თქმა უნდა, ის არის სრულწლოვანი, უკვე გახდა სრულწლოვანი და უნდა აღიძრას მის მიმართ სესხო სამართლის საქმე. ხისიერად მოხდა რეაგირება, როდესაც მიხეილ კალანდიამ განაცხადა ნიშნული ინფორმაცია 11 აპრილს სასამართლოს თომის დაკითხვაზე. იმავე დღეს ჩემი მოხსენებით ბარათით მიემართა შესაბამის კომპეტენტურ პირს და საქართველოს თავად პროკურატურაში დაიწყო გამოძიება მიმდინარეობს. გამოძიებას აწარმოებს საქართველოს თავად პროკურატურის საგამოძიებო ნაწილი.